Hola, buenos días. გამარჯობა. დღეს ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო გაკვეთილი, მინდა გითხრათ. პირველ ნაწილში და ცოტა ხანგრძლივი გაკვეთილი იქნება, შეიძლება 15 წუთსაც გადავსდეთ. მაგრამ საინტერესო იქნება, იმედი მაქვს. პირველ ნაწილში ჩვენ გავივლით აი ესეთ ფრაზებს, როგორებიცაა: გამიტყდა, დამეკარგა, დამავიწყდა, მომეცა შესაძლებლობა და ასე შემდეგ. აი ესენი როგორ გამოითქვება? გამოითქვება დაახლოებით ერთი სისტემა არის, რომელიც უნდა დაიმახსოვროთ. მეორე ნაწილში ჩვენ გვექნება ტექსტი, დიალოგი ორ ადამიანს შორის და მესამე ნაწილში, ყველაზე საინტერესო ნაწილში ჩემი აზრით, ჩვენ განვიხილავთ განსხვავებას ევროპულ ესპანურსა და ლათინოამერიკულ ესპანურს შორის. დრო ამის შესახებ ძალიან ბევრი მითი და ლეგენდა დადის და მინდა რომ ეს იცოდეთ. მით უმეტეს რომ ბევრი ისეთი რაღაცა არის ლათინოამერიკულ ესპანურში, რომ თუ არ ისწავლე, ის შეიძლება არ იცოდე რა არის და ძალიან მარტივი ფრაზა რომელიმე რომ გითხრას ლათინოამერიკელმა შეიძლება ვერ გაიგო. ხო, ამიტომ აი ეს ყველაფერი განვიხილოთ ახლა ჩვენ. პირველ რიგში მე წინა გაკვეთილზეც გითხარით, ჩვენ შეგხვდა ესეთ წინადადება, ხო? ალ კამარერო სე ლე კაიერონ ლოს კუბიერტოს. მე მგონი ესეთ წინადადება იყო, ოფიციანს დაუვარდა გადასაფარებლები. სე ლე კაიერონ. ხო? ორი ნაცვალსახელი უზის წინ. Al camarero se le cayeron los cubiertos. Პირველი ნაცვალსახელი სე აღნიშნავს, რომ გადასაფარებლები დავარდა. Se cayeron ნიშნავს, რომ გადასაფარებლები დავარდა. Los cubiertos se cayeron. Le ნიშნავს, რომ სე რომ მოვაცილოთ და დავტოვოთ მარტო le, al camarero le cayeron los cubiertos, მაშინ გამოვა, რომ ოფიციანტს დაეცა გადასაფარებლები. და ორივე ერთად როცა არის, გამოდის რომ ოფიციანტს დაუვარდა, ანუ თვითონ დავარდა და ვის დაუვარდა ოფიციანტს? სე ლე კაიერონ. სე თვითონ დავარდა, ლე მას დაუვარდა, კაიერონ დავარდა, ხო? ალ კამარერო სე ლე კაიერონ ლოს კუბიერტოს. ნო პუდე ჯამარტე აიერ პორკე სე მე რომპიო ელ ტელეფონო. ვერ შევძელი დამერეკა გუშინ, რადგან გამიტყდა ტელეფონი. სე მე რომპიო. Se rompió gatqda, me rompió. Kho me gamtekha vigatsam da se me rompió, gamitqda el teléfono, telefoni. Se me dio la oportunidad de participar en esta actividad. Mometsa shesadzleboba, se me dio, mometsa. Kho la oportunidad de participar en esta actividad. Mometsa shesadzleboba rom monatsileoba mimego am gonistziebashi. Siempre se le olvida mis cumpleaños. Y luego me llama para pedir disculpas. ყოველთვის ავიწყდება ჩემი დაბადების დღე. Se le olvida, ავიწყდება. Y luego me llama para pedir disculpas. და შემდეგ მიირეკავს, რომ ბოდიშები მომიხადოს. Juan no puede venir porque se le muere el perrito. Juan არ შეუძლია მოსვლა, იმიტომ რომ უკვდება ძაღლი. El perrito, ძაღლუკა. ხო, ესპანელებსაც უყვართ ძალიან კნინობით. ბოლოს დამატება იტო. El perro არის ძაღლი, ხო? El perrito იქნება ძაღლუკა, ძაღლუნია. Se le muere, უკვდება. Se le murió, მოუკვდა. Estaba mejor por la mañana, pero por la tarde se me subió la temperatura de nuevo. Კარგად ვიყავი დილით, მაგრამ საღამოთი ამეწია ტემპერატურა ისევ. Se me subió. Subir ხო არის? ასვლა. Se subió aizia, se me subió ametzia temperatura. Da bolos, se escondió bien, pero se le veía la mano. Kargar daimala, magram uchanda kheli. Se le veía. Da kide verti, está un poco borracho. Sí, se le ve. Tsoda timtralia, o etroba. Se le ve, etroba. Chans, uchans, ra es simtrali. აი ეს რაღაცა არის. გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე. ცოლქმარი ან boyfriend-ი, girlfriend-ი, არ ვიცი, საუბრობენ ერთმანეთში. Miguel, salimos esta tarde? Miguel, გავიდეთ ამ საღამოს. Bueno, ¿has pensado algo? Cargi. ¿Gaxs mofikrebuli rame? ¿Has pensado algo? Sí, en el periódico he leído que hay un concierto de flamenco en la sala Clamores. Ki გაზეთში მაქვს აკითხული, რომ ფლამენკოს კონცერტი არის დარბაზ კლამორესში. Flamenco otra vez? Flamenco ისევ?
Ya hemos ido tres veces al flamenco después del verano, Ana. Უკვე ნაბყოფი ვარ ფლამენკოზე სამჯერ ზაფხულის შემდეგ, ანა. No hay otra cosa, სხვა არაფერი არ არის? A ver, sí, hay un concierto de quilombo. ნახოთ, კი, არის კილომბოს კონცერტი. კილომბო მე რამდენადაც ვიცი, რაღაც აფრიკული ამბავი არის, როგორც ჩანს რაღაც ჯგუფი ან რაღაც მუსიკალური ამბავი. Eso me gusta más. ¿Dónde es? Es უფრო მომწონს, სად არის? En un restaurante que se llama Hacienda Zapata, que está en Avenida de América. Restaurantში რომელსაც ჰქვია Hacienda Zapata. Ამერიკის გამზირზეა. Queda un poco lejos. ცოტათი შორს არის, pero vale, así de paso cenamos. Მაგრამ არა უშავს, მაგრამ კარგი. Tan shevjabt. Así de paso. De paso არის გზად. Და ასევე შეიძლება ნიშნავდეს, რომ თან. Así de paso cenamos. Tan shevjabt. Restoranში რადგან არის. Entonces voy a arreglarme. Машин მოემზადები. Voy a arreglarme. მოემზადები. ხო, აი ეს ტექსტი არის. მარტივია ძალიან, ზეპირად. და აქ ერთი რაღაც არის, რომელზეც თქვენ შეიძლება შეკითხვა გაგიჩნდეთ. აი კონცერტზე რო უბნება. Eso me gusta más. ¿Dónde es? Sad aris. Ara ¿dónde estás? Are უბნება, ხო? უბნება ¿dónde es? Ratom. იმიტომ რომ საუბარია კონცერტზე. ანუ არა რაღაცა ნივთზე, არა რაღაცა შენობაზე, არა რაღაცა ადამიანზე, რომელიც სადღაც მდებარეობს. არამედ რაღაცა კონცერტზე, ანუ რაღაც აბსტრაქტულზე, რომელიც სადღაც იმართება. ხო? ასეთ შემთხვევაში ეს ადგილმდებარეობა არ არის, ეს არის უბრალოდ რაღაცა სადღაც იმართება. ამიტომ აგ ეს არ გამოიყენება და გამოიყენება ser. ¿Dónde es? Mañana es mi cumpleaños. Mi cumpleaños es en un restaurante. ჩემი დაბადების დღე არის რესტორანში. ეს დაბადების დღე აბსტრაქტულია, ხო? ნივთი ხო არ არის. არც ადამიანია და არც რაღაცა შენობა. აბსტრაქტულია, ამიტომ el cumpleaños está en un restaurante ara. El cumpleaños es en un restaurante. El concierto es en la sala Clamor. Está ese შემდეგ. გასაგებია, ხო? ანუ აი ეს ser და estar შორის განსხვავება ჩვენ უკვე ვიცით და ეს დაიმახსოვრეთ, რომ როდესაც რაღაცა არის სადღაც, ოღონდ ეს რაღაც არის აბსტრაქტული. კონცერტი, დაბადების დღე, ღონისძიება და ასე შემდეგ. ასეთ შემთხვევაში estar არ გამოიყენება. გამოიყენება ser. გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე. შემდეგი ნაწილი ჩვენ გვაქვს, როგორც შეგვიდით, ჩემი აზრით ყველაზე საინტერესო ნაწილი, ეს არის განსხვავება ევროპულ ესპანურსა და ლათინოამერიკულ ესპანურს შორის. ხალხი, რომელიც არ არის გათვითცნობიერებული ესპანურ ენაში კარგად, ზოგჯერ ამტკიცებს, რომ განსხვავება იმდენად დიდია, რომ შეიძლება ესპანელმა ვერ გაუგოს ლათინოამერიკელს ან ლათინოამერიკელმა ვერ გაუგოს ესპანელს. ასე არ არის. ნებისმიერ ქვეყანაში ნასწავლი ესპანური გაგებული იქნება არაჩვეულებრივად ნებისმიერ სხვა ესპანურ ენოვან ქვეყანაში, არანაირი პრობლემა არავის არ ექნება. მაგრამ არსებობს განსხვავებები და ზოგიერთი განსხვავებები ისეთია, ოღონდ ცოტა არის ესეთი განსხვავებები, რომლებიც თუ არ იცი, ისე ვერ მიხვდები. რას ნიშნავს? ანუ შეიძლება არგენტინელმა დაგისვას ისეთი ძალიან მარტივი შეკითხვა, უმარტივესი, მაგალითად, საიდან ხარ? და შენ ვერ გაიგო, თუ არ იცი არგენტინელი ამას როგორ გეკითხება. ასე რომ დავიწყოთ. ჯერ ერთი, რატომ არის განსხვავებები? რა მოიტანა ასე, რომ ესპანეთში ესპანურსა და ამერიკულ ესპანურს შორის, ლათინოამერიკულ ესპანურს შორის რაღაცა განსხვავებები არის? ჩვენ ვიცით, რომ კოლუმბმა აღმოაჩინა ამერიკა 15 საუკუნის ბოლოს, ხო? და 16 საუკუნიდან დაწყებული დაიძრა ევროპიდან გემები, ხო? ბევრი ხალხით ჩავიდნენ იქ, ზოგი იქ დასახლდა, ზოგი იქ და ასე მოხდა, რომ ესპანელები ძირითადად დასახლდნენ სამხრეთ ამერიკაში, ცენტრალურ ამერიკაში, კონკისტადორები ესენ რომ ჩავიდნენ, ხო? ეს დამპყრობლები ჩავიდნენ, ცუდი რაღაცებიც აკეთეს, მაგრამ თან რაც გააკეთეს, ეს არის, რომ გააავრცელეს ენა ესპანური. ეხლა მე იქ ცალკე ლათინურ ამერიკაში ეს ესპანური ენა დამოუკიდებლად განვითარდა. თავისი გზით წავიდა. რატო წავიდა თავისი გზით? იმიტომ რომ მაშინ არ იყო არც ტელეფონი, არც ტელეგრაფი, მით უმეტეს არც ინტერნეტი, ხო? არაფერი და ამიტომ კონტაქტი ესპანეთთან ამერიკელებს ჰქონდა ძალიან შეზღუდულად. შესაბამისად, მათ არ ჰქონდათ საშუალება, რომ ერთმანეთის ლაპარაკისთვის ესმინათ ასე ხშირად. ამას დაემატა ის, რომ იქ ლათინოამერიკაში ადგილობრივებიც ხო იყვნენ ინდიელები, იმათი ენა, ასე შემდეგ, იქიდან რაღაც სიტყვები შემოვიდა.
რაღაცა აქცენტები შემოვიდა, რაღაცები შემოვიდა და აქედან გამომდინარე გარკვეულწილად ოდნავ სხვა მიმართულებით განვითარდა ლათინოამერიკული ესპანური განსხვავებით ევროპული ესპანურისგან. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, განსხვავება არ არის იმდენად დიდი, რომ ლათინოამერიკელს ესპანელის არ ესმოდეს რაღაცაში, ან ესპანელს არ ესმოდეს ლათინოამერიკელს. ხო, ეხლა მე გადავწყვიტე კიდევ ერთხელ გამოვიყენო დაფა, რადგან ეს რომ აგიხსნათ ამისთვის ვინ დაფა მჭირდება. პირველი განსხვავება ძალიან მნიშვნელოვანი ლათინოამერიკულ ესპანურსა და ევროპულ ესპანურ შორის არის ის, რომ ნაცვალ სახელებში ხოლმე ყველა ჩამოწერე, ხო, ჯო თუ ელეჯა უსტე, ნოსოტროს ნოსოტრას, ვოსოტროს ვოსოტრას, ელიოს ელიას უსტედეს. პირველი მნიშვნელოვანი განსხვავება არის ის, რომ ლათინოამერიკულ ესპანურში ვოსოტროს არ არსებობს. ამას ლათინოამერიკელები საერთოდ არ იყენებენ არასდროს. Yo tú él ella usted nosotros nosotras та ellos ellas ustedes. Vosotros არ არის. მაშ როგორ მიმართავენ ლათინოამერიკელები ბევრ ადამიანს მეორე პირში შენობით? არ აქვთ ესეთი რაღაცა და იყენებენ მხოლოდ აი ამას, ustedes. ასე მიმართავენ ისინი ყველას. თუ ორზე მეტი ადამიანია, იქნება ეს თავაზიანი მიმართვა, იქნება ეს საკუთარ შვილებსაც ესე მიმართავენ ustedes, ძმაკაცებსაც, მეგობრებსაც, ყველას, აბსოლუტურად ყველას. უსტედეს, ეს არის ერთადერთი ფორმა, რომლითაც ისინი მიმართავენ ადამიანებს, თუ ეს ადამიანი არის ორი ან მეტი, ხო, მრავლობით რიცხვში და აუცილებლად მესამე პირში. თუ ევროპული ესპანურით არის ვოსოტროს სოის ესპანიოლეს, თქვენ ხართ ესპანელები, ანუ შენობით მიმართა, ხო, ორ ან მეტ ადამიანს. ლათინოამერიკაში არის მხოლოდ უსტედეს. უსტედეს სონ ესპანიოლეს. მესამე პირში, ხო, როგორც შევთანხმდით, უსტედეს. დანარჩენ შემთხვევაში იგივეა, ჯო თუ, მე შენ, ელ ეჯა უსტედ და ასე შემდეგ, ხო? ანუ მხოლობით რიცხვში შენობითი და თქვენობითი მიმართვა არსებობს. მრავლობით რიცხვში, ანუ ტექნიკურად მხოლოდ თქვენობითია. სინამდვილეში ეს უსტედეს არც თქვენობითი, არც შენობითი, ნეიტრალურია. ხო? უსტედეს თქვენ. აი ეს არის ერთი განსხვავება, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ყველაზე ისეთი შესამჩნევი განსხვავება ლათინოამერიკულ ესპანურსა და ევროპულ ესპანურ შორის. ასე რომ თუ თქვენ ასევე არ ვიცი ეზე უფრო მოგწონთ, შეგიძლიათ ესე ილაპარაკოთ ვოსოტროს, შეგიძლიათ არც არასდროს არ გამოიყენოთ ესპანურ ენაში, მთავარია რომ იცით ეს რა არის და ილაპარაკოთ ყოველთვის ესე უსტედეს. უბრალოდ როდესაც ასე ილაპარაკებთ, ყველა იმ წუთას მიხვდება რომ თქვენ ლათინოამერიკული სტილით ლაპარაკობთ. ანუ ვოსოტროს არ იყენებთ არასდროს. ეს ერთი. ლათინოამერიკული აქცენტი, ვისაც შეჩვეული აქვს ყური ესპანურ ენაზე, ლათინოამერიკული აქცენტი მომენტალურად ყურშისაცემია. ისევე როგორც ესპანური აქცენტი სხვათა შორის. ხო? ასე არის. და განსხვავებები ამ აქცენტში გამოთქმაში არის. რამდენიმე განსხვავება, მაგალითად ერთი განსხვავება არის ის, რომ ბგერა ს ლათინოამერიკელებს არ აქვთ. ანუ ასოსე და ასოსედა სიტყვაში გამოითქმის როგორც ჩვეულებრივი ს. ხო? აი ესე არის. რატომ არის ეს, არ ვიცით, მაგრამ ყველაფერს ვერ ახსნით, ბუნებრივია. ასე ჩამოყალიბდა უბრალოდ ლათინურ ამერიკაში. ბგერა ს არ არსებობს. ხო? ყოველთვის არის ჩვეულებრივი ს. ხო? აქსიონ თუ იტყვი ესპანურად, აქსიონს იტყვიან ლათინოამერიკელები. და ბოლოს ძალიან საინტერესო რაღაცა, ეს არის უკვე ელ ვოკაბულარიო, ლექსიკონი. ბევრი ისეთი სიტყვა არსებობს ლათინურ ამერიკაში, რომელიც არ არსებობს ევროპულ ესპანურში. ხო? და ესეთი სიტყვები აი ანუ სხვადასხვანაირად ამბობენ რაღაც რაღაცებს, მაგალითად ელ ტელეფონო მობილ, მობილური ტელეფონი ასე ამბობენ ესპანეთში. ხო? ლათინურ ამერიკაში ამბობენ ელ სელულარ. უბრალოდ ელ სელულარ უკვე არის მობილური ტელეფონი. კიდევ არის ელ ორდენადორ, ესპანეთში არის კომპიუტერი. ლათინურ ამერიკაში ელ კომპუტადორ ან ლა კომპუტადორა. მაგალითად ელ ბოლიგრაფო, ესპანეთში ეს არის საწერი კალამი, პასტას რასაც ვეძახით ჩვენ. ხო? და ჩილეში საინტერესო არის ლაპის პასტა. ასე ქვია პასტას რასაც ვეძახით ჩვენ. არგენტინაში არის ლაპისერა. ხო? და ასე შემდეგ. ხო, აი ესე განსხვავდება. და ბოლოს მე მინდა რამდენიმე საინტერესო სიტყვა გასწავლოთ ლათინოამერიკული ქვეყნებიდან. ჯერ წავიდეთ მექსიკაში.
ყველაზე ისეთი მექსიკური სიტყვა, რომელიც არც ერთ სხვა ქვეყანაში მერამდენადაც ის არ ხვდება, ყოველ შემთხვევაში თუ სამ მეხვდება შეიძლება ხვდება, მაგრამ ეს ითვლება, რომ ეს სიტყვა აღმოცენდა მექსიკაში. ეს არის ორალე. ორალე. ეს შეიძლება რამდენიმე რაღაცას ნიშნავდეს. ეს შეიძლება იყოს შეძახილი. ვარა მაგარია. აუ როგორ ასწორებს? ვა. მაგარია, ხო, ეს შეძახილი რო არის. მაგალითად, ასგანადო ლოტერია. ორალე. ლატარია მოიგე? ვა, რა მაგარია. ორალე. ხო? მეორე, te apuntas para ir al cine? ჩაეწერები კინოში დასასვლელად. ორალე. სიამოვნებით, მოსულა. ესეც არის ორალე. ორალე, ponte a trabajar que para eso te pago. ჰე, მიდი შეუდექი მუშაობას, ამისთვის გიხდი. ხო, ორალე, აბა ჰე, ამასაც ნიშნავს. ან კიდევ, ორალე, ორალე, no te metas con mi mujer. ჰე, თავი დაანებე ჩემცოლს. ხო, ესეც არის მიმართვა რა, ძმაო თუ რაღაცა, ორალე. ეს არის სუფთა მექსიკური სიტყვა. კიდევ ერთი სუფთა მექსიკური სიტყვა არის ნომას. ეს სიტყვა ასევე სხვა ლათინურ ამერიკულ ქვეყნებში ხდება. ერთად იწერება. ცალ-ცალკე თუ დავწერთ ნომას. ეს არის შეულებრივი ფრაზა, მეტი აღარ, ამას ნიშნავს, ხო? არა, მეტი. ხო? მაგრამ მექსიკაში შეერთეს გახდა ნომას და ძალიან ბევრ სიმღერებშიც გამოიყენება. და ამას აქვს ესეთი მნიშვნელობა, უბრალოდ, ხოლოდ. ხო? Nomás quería saber su nombre, pero no me dejó abrir la boca. Убралот миндода гамего миси сахели, მაგრამ პირის გაღება არ დამაცადა. ხო, ანუ ხმა არ ამაღებინაო. Nomás quería saber su nombre, მხოლოდ მინდოდა მისი სახელის ცოდნა. Nomás gríteme otra vez y ya verás. Убралот დამიყვირე კიდევ ერთხელ და მერე ნახავ. აუ პროსტა დამიყვირე რა, ეგეთი რაღაცა. დაახლოებით Nomás, ესეც არის. Nomás llegué a Granada, fui a ver la Alhambra. როგორც კი ჩავედი Granadaში, წავედი Alhambras სანახავად. Nomás llegué, როგორც კი ჩავედი. ისიც იყო ჩავედი, ამასაც ნიშნავს. ეს რაღაცა Nomás. დღეს ამით მინდა დაგემშვიდობოთ და ჩვენ ლათინოამერიკულ ესპანურზე საუბარს კიდე გავაგრძელებთ და ვისაუბრებთ შემდეგ აკვირდილზე აუცილებლად არგენტინულ ესპანურზე, იმიტომ რომ აქ ძალიან საინტერესო რაღაცები ხდება. და მინდა რომ ეს იცოდეთ, იმიტომ რომ შეიძლება ვინმე არგენტინელი შეხვდეთ, დაგისვათ ძალიან მარტივი შეკითხვა, მაგალითად საიდან ხარ? ხო, და თქვენ ვერ გაიგოთ, იმიტომ რომ ამას ისინი აკეთებენ აბსოლუტურად სხვანაირად. ერთი ძალიან საინტერესო რაღაცა აქვს არგენტინელებს, რომელიც მე თქვენ აუცილებლად უნდა აგეხსნათ და ამისთვის დამჭირდება 1-5-6-5. შესაბამისად, შემდეგ გაკვეთილზე ამას ჩვენ გავივლით აუცილებლად. ნახვამდის.